17-კაციანი ჯგუფი შედგა თბილისში და გამოვეშურეთ სრულიად უცხო, უნათესაო, უმეგობრო და გაუთვითცნობიერებელ კუთხეში საქართველოსი. Რა თქმა უნდა, ბევრი წლები იღვაწეს ჩემმა კოლეგებმა, ბევრმა თავის თბილის მიაშურეს, თავის ოჯახებს მიაშურეს, სხვაგან დაიწყეს მოღვაწეობა და აი 52 წელი არის, რაც 3 მსახიობი შემორჩა ამ თეატრს, როგორც მესაძირკვლე და როგორც დამაარსებელი. ეს არის საქართველოს დამსახურებული არტისტი გალინა ყვიჭია, დამსახურებული არტისტია ასევე ვაჟა ნიკოლაშვილი და მე. დიდი ხნის ისტორია აქვს ჩვენს მხარეში ქართულ თეატრალურ ფესვებს და ცხოვრებას, მაგრამ 67 წლიდან უკვე ძალიან დიდი აქტიურობით დაიწყო თეატრმა მუშაობა. ჩვენ ვცდილობთ, რომ სხვადასხვა ჟანრის ნაწარმოებები დავდგათ. არის მაყურებელი, რომელსაც ისტორიული ნაწარმოები ხიბლავს, არის მაყურებელი, რომელსაც კლასიკა უნდა, არის ახალგაზრდობა, რომელსაც თანამედროვე პრობლემებზე დადგმული სპექტაკლები იზიდავს. ისე რომ ჩვენ, როდესაც რეპერტუარს ვქმნით, ამ ჩვენ მაყურებელთა მოსაზრებას და მაყურებელთა ინტერესს აუცილებლად ვითვალისწინებთ. Da არის მოსაზრება ჩვენი, რომ მაყურებელს შეიძლება ძალიან დარეხარისხის ნაწარმოებზე უფრო მეტი მაყურებელი მოვიდეს, მაგრამ მაყურებელს, როგორც თითოეულს ჩვენ ჭირდება განვითარება და ასე შემდეგ წისვლა, ასევე ჭირდება მაყურებელსაც, ამიტომ ხანდახან თავაზობთ ხოლმე ძალიან, შეიძლება ცოტა უცნაურად დადგმულ ნაწარმოებებს, მაგრამ უნდა მივეჩვიოთ ჩვენ მაყურებელთან ერთად, რომ ვისწავლოთ სპექტაკლის გააზრებულად აღქმა.